შეზღუდვების შემსუბუქების მორიგი ეტაპი. თბილისში ღია ბაზრობები და მუნიციპალური ტრანსპორტი ამოქმედა. Რა იქნება შემდეგი და როგორ აპირებს მთავრობა კონტროლის მექანიზმებით გვიან გაზაფხულზე ტურისტული სეზონის გახსნას? ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა, ვიცემერი ირაკლი ხმალაძე დღის ქრონიკაში. გამარჯობა, ეს არის დღის ქრონიკა იმედზე. მე ვარ ჟურნალისტი ნათია სორდია და დღეიდან ყოველ ორშაბათს დღის თემას სტუმართან ერთად ამ სტუდიიდან წარმოგიდგენთ. ორთვიანი მკაცრი შეზღუდვების შემდეგ ქვეყანა შემსუბუქების ეტაპზე ნელ-ნელა გადადის. პირველი თებერვლი და შერბილებული რეგულაციების შემდეგ მუნიციპალური ტრანსპორტის მოძრაობა აღდგა დიდ ქალაქებში. ასევე გაიხსნა ღია ტიპის ბაზრობები. მორიგი ეტაპი კვების ობიექტების ღია სივრცეში გახსნა და სწავლის სასკოლო ოთახებში გაგრძელება. მთავრობის პოზიციაა, რომ შეზღუდვების მოსახსნელად მნიშვნელოვანია ბალანსის დაცვა, რათა მალევე ყველაფერი ისევ არ დაიხუროს. ამ ეტაპობრივი შემსუბუქებითა და გეგმით ქვეყანამ სასურველია შეძლოს გაზაფხულზე მაინც ტურისტ ტების მიღება და ზაფხული სეზონის უსაფრთხო ჩატარება. რამდენად თანხვედრაშია ბიზნესის და ხელისუფლების პოზიციები ერთმანეთთან, რა სითხოს ბიზნესი და რამდენად შესაბამისობაშია მოთხოვნები პანდემიურ რეალობასთან. შეზღუდვების შემსუბუქების ახალი ეტაპი ამ თემებზე დღეს ეკონომიკის მინისტრთან ნათია თურნავასთან და ვიცემერ ირაკლი ხმალაძესთან ერთად ვისაუბრებთ. დღის ქრონიკის პირველი სტუმარია ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა. ქალბატონ ნათია, გამარჯობა. მოგესალმებით. შეზღუდვების მოხსნის მორიგი ეტაპი დღეს შევიდა ძალაში, ამოქმედდა ტრანსპორტი, გაიხსნა ბაზრობებიც. დღის მეორე ნახევარში რა შეგიძლია თქვათ, რამდენად ზედმიწევნით ხდება რეგულაციებისა და რეკომენდაციების დაცვა და რა გამოიკვეთა ამ ერთ დღეში? დღეს მართლაც მნიშვნელოვანი დღე არის, იმიტომ რომ ჩვენ შევძელით, რომ გაგვეხსნა საქალაქო ტრანსპორტი, რაც იყო მოსახლეობის ძალიან დიდი მოთხოვნა და მოლოდინი, და გარდა ამისა, ღია და დახურული ტიპის ბაზრობები ნაცვლად 15 თებერვლისა ჩვენ მოახერხეთ, რომ ერთი კვირით ადრე გავხსენით და რა თქმა უნდა ამის საფუძველს ჩვენ გვაძლევს შედარებით ნორმალიზებული ეპიდვითარება. თუმცა ვიცით, რომ პანდემია არსად არ წასულა, ჯერჯერობით სამწუხაროდ პანდემია გლობალურად და საქართველოშიც გრძელდება, ამიტომ მართალს ვბრძანებთ, ჩვენ ყველანი უნდა ვიყოთ ძალიან ყურადღებით. ეხლა რა გვაძლევს ჩვენ იმის საშუალებას, რომ ვთქვათ, რომ ეს გადაწყვეტილება იყო დაბალანსებული, იყო დროული და იმედს, რომ ეს გადაწყვეტილება არ გაუარესებს ეპიდვითარებას. პირველ რიგში ეს არის ის, რომ ამ გადაწყვეტილებას წინ უძღო და ძალიან აქტიური კომუნიკაცია ბიზნესთან, მათთან ერთად შემუშავდა ძალიან ბევრი რეგულაცია და თადარიგი დავიჭირეთ. კერძოდ, ბაზრობები, ღია და დახურული ტიპის ბაზრობები, რომელიც ყოველთვის იყო მიჩნეული მომატებული რისკის ობიექტებად, აქ შემოღებული არის სავალდებულო ტესტირება თვითონ მეწარმეების, პერსონალის, შევთავთით წინასწარ ბაზრობების მენეჯმენტთან, მეპატრონეებთან, თუ რა პროცენტობით მოხდება და რა პერიოდულობით ტესტირება, შეიქმნა სპეციალური ელექტრონული პლატფორმა. ორი კვირით ადრე დაიწყო ამ პლატფორმაზე ბაზრობებმა ატვირთეს იქ მომუშავე ადამიანების მონაცემები, მოხდა გამოკვეთა თუ რა პროცენტულობით მოხდებოდა სავალდებულო ტესტირება. მინდა გითხრათ, რომ პირველი ტესტირების საფასური თავისთავზე აიღო სახელმწიფომ და ამითიც დავეხმარეთ ბიზნეს და აქედან გამომდინარე ჩვენ ეს რისკი გვაქვს შემცირებული, მაგრამ რა თქმა უნდა მინიმუმამდე დაყვანილი არ არის, იმიტომ რომ ამისთვის საჭირო არის შეგნება თვითონ ადამიანების, მომხარებლების, ვინც სტუმრობენ ბაზრობას და ასევე მოვაჭრეების. მნიშვნელოვანი არის პირბადის ტარების პროცენტულობა, რომელიც მაღალია და კიდე უფრო მეტად ავწიოთ ეს მაჩვენებელი და არ შევამციროთ, მაგრამ იმედის მომცემია თვითონ ბაზრობების მეპატრონეების პასუხისგებლობა, ამაზე იღებენ თავისთავზე გარკვეულ პასუხისგებლობას და მხოლოდ ასე ვთქვათ, ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია, რომ ეს დადებითი ტენდენცია მომავალში გავაგრძელოთ და სხვა ბიზნესებსაც შევახოთ. რაც შეეხება საქალაქო ტრანსპორტს, აქაც იცით, რომ გამკაცრებულია რეგულაციები, მაგალითად ის, რომ მოძრავი საშუალება, სატრანსპორტო საშუალება არ დაიძრება ადგილიდან, სანამ ყველას არ ეკეთება ისე, როგორც საჭიროა. პირბადე სხვა კონტროლის მექანიზმები, ამაზე ვიცი, რომ ვიცემერი ისაუბრებს. სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, პირბადის არაფერი. ეს წინასწარი იყო. აბსოლუტურად. და ეს წინასწარი მუშაობა და ჩვენი მხრიდან ხელშეწყობა გნებავთ ორგანიზაციული, გნებავთ ფინანსური, გნებავთ გამკაცრების თვალსაზრისით, ეს არის იმის საწინდარი, რომ ჩვენ დღეს მოვახერხეთ და გავხსენით. და ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა ახლა ამ ბიზნესებზე, ვინც პირველ თებერვალს გაიხსნა და ვინც ახლა დღეს 8 თებერვალს გაიხსნა, იმიტომ რომ მათ სწორ საქციელზე და პასუხისმგებლობაზე დამოკიდებულია დიდად
15 თებერვალს, მაგალითად, როგორ გაქვთ? ღია სივრცეებს სარესტორნო ინდუსტრიაში და ასე. Სწორედ ეს უნდა მეკითხას, არესტორნო ბიზნესი დგას რიგში, რომელსაც მომავალი კვირიდან უნდა შეეხოს შეზღუდვების შემსუბუქება. მათი დაუმორჩილებლობის აქცია იმ ფორმატში, როგორც იყო დაანონსებული, არ შემდგარა და ხომ არ იყო ამის მიზეზი დაანონსებულ აქციამდე ორი დღით ადრე პრემიერის კაცრი განცხადება? Სიმკაცრე ხელისუფლების მხრიდან მაშინ, როდესაც ჩვენ ჯერ კიდევ ვებრძვით პანდემიას, არის რა თქმა უნდა აბსოლუტურად გასაგები და გამართლებული, მაგრამ მე გამოვრიცხავ პირდაპირ კავშირს აი ჩვენ კაცრ გადაწყვეტილებასა და ესე იგი დაუმორჩილებლობის აქციას შორის, იმიტომ რომ ჩვენი კონტროლის მექანიზმები და გამკაცრებული მიდგომები, ჯარიმები, ის გადაწყვეტილება, რომ სახელმწიფო პროგრამებში შეეზღუდებათ ბიზნესებს მონაწილეობა გარღვევის შემთხვევაში არის მიმართული არა იქითკენ, რომ ვინმეს შეუზღუდოთ გამოხატვის თავისუფლება, არამედ იქითკენ, რომ იყოს წესრიგი. ჩვენ ვიცით, რომ არის სამწუხაროდ ფაქტები და ამას თვითონ ბიზნესები გვაუწყებენ ჩვენ, რომ როდესაც ბიზნესი არის დროებით შეზღუდვაში მოყოლილი, ზოგიერთი მათი წარმომადგენლები ჩუმჩუმად მაინც იხსნებიან და მუშაობენ და თავის კეთილსინდისიერ კონკურენტებს ამითი რა თქმა უნდა დიდ ზიანს აყენებენ და ეს უსამართლოა და ეს სამართლობა მოდიოდა, ასე ვთქვათ, ამასთან დაკავშირებით წუხილი ბიზნესიდან და სრულად იყო ჩვენგან გაზიარებული. აქედან გამომდინარე, ეს გადაწყვეტილება ეხება პირველ რიგში იმას, რომ როდესაც ბიზნესი ოფიციალურად არის დროებით შეზღუდვაში და ამას არ ემორჩილება, გნებავთ ჩუმად, გნებავთ გაცხადებულად და ფიქრობთ, რომ ეს აბსოლუტურად არის სამართლიანი, იმიტომ რომ ეს ჩვენი დახმარებები, სადაც ხალხის ფული იხარჯება, ბიუჯეტის ფული იხარჯება, ძალიან ძვირფასი რესურსი იხარჯება, მიმართულია სწორედ იმ ბიზნესების მიმართ, ვინც დროებით შეზღუდვაშია და გვინდა რომ შეუმსუბუქოთ. და ის, ვინც ამ შეზღუდვაშია, არ უნდა ასე ვთქვათ, რომ დაემორჩილოს წესებს და არღვევს ამ რა ქვია რეგულაციას. რასაკვირველი არ უნდა ქონდეთ მათ იმედი, რომ სახელმწიფო იგივენაირად დაუდგება გვერდში, როგორც მათ კეთილსინდისიერ კოლეგებს. აი მხოლოდ ეს არის ამ გადაწყვეტილების მოტივაცია, რა შეეხება დაუმორჩილებლობის აქციას, განსხვავებით ჩვეულებრივი დააზრის გამოხატვისა და უშუალო დემონსტრაციის, მიტინგის გზით, რაც კანონი დაშვებული არის, დაუმორჩილებლობა, ანუ თვითნებური გახსნა ობიექტების, როდესაც ობიექტებზე ვრცელდება შეზღუდვა, ეს არის კანონის კაცრი დარღვევა და კანონ დარღვევას, რა თქმა უნდა, ჩვენ არ მივესალმებით და ერთ რამეს ვიტყვი კიდევ აქამდეც მითქვამს, რომ ჩემი აზრით, ტურისტული ინდუსტრია მთლიანობაში და მათ შორის სარესტორნო ინდუსტრია არის საკმაოდ კანონმორჩილი დარგი, მშვიდობიანი დარგი, იმიტომ რომ მათ მშვიდობიანობაზე, კანონმორჩილებაზე, ქვეყანაში სიმშვიდეზე არის დიდად დამოკიდებული. ის ჩამოვა თუ არა ხვალ ჩვენთან უცხოელი ვიზიტორი, ჩამოვა თუ არა ტურისტი. აქედან გამომდინარე, ისინი ყველაზე კარგად იზიარებენ ამ მშვიდობიან მიდგომას და ყველაზე კარგად იციან ქვეყანაში სიმშვიდის ფასი და ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ არეულობის, ამბოხის დაუმორჩილებლობისკენ მოწოდებები ეს სხვა რეპერტუარიდან არის და აკი ესეც მოხდა, რომ ჩვენ პრაქტიკულად ხელში შეგვჭა პოლიტიკური მოწოდებები და რადიკალური ოპოზიციის და მათი ლიდერების მხრიდან, ზოგი ქვეყნის შიგნიდან, ზოგი ქვეყნის გარედან, ესე იგი მოუწოდებს მოსახლეობას და ბიზნესებს დაუმორჩილებლობისკენ. ეს არის გზა არეულობისკენ, რომელიც არ არის გაზიარებული ჩვენი საზოგადოების მხრიდან და განსაკუთრებით ბიზნესის მხრიდან. ბიზნესს ჭირდება ევოლუციური მშვიდი განვითარება. ქაბდო ნათია, ისევ კითხავთ რესტორატორებს ის ნაწილზე, რომლებიც მაინც უკმაყოფილონი არიან 15 თებერვალიდან დაანონსებული შემსუბუქებებით და მათმა ნაწილმა თქვა, რომ დაუმორჩილებლობის აქცია, რომელსაც თქვენ კანონ დარღვევა უწოდეთ, იმ ფორმით, რა ფორმითაც იყო დაანონსებული, შეიძლება უბრალოდ დროში გადაიწიოს და დღის წესრიგიდან არ მოიხსნას, იმიტომ რომ მათი შეფასებით ის შეზღუდვების შემსუბუქების ის ფორმა, რაც 15 თებერვალიდან არის დაანონსებული, არ არის შედეგის მომტანი და ხელისუფლებამ უნდა განიხილოს რესტორნების უფრო ჩოული ფორმატით ფუნქციონირება, როგორც იყო ეს აქამდე. რამდენად რეალურია ეს, რამდენად შესაძლებელია ამ პანდემიურ რეალობაში? ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ, რომ რა თქმა უნდა ბიზნეს გაუჭირდა და ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ გლობალურად გაუჭირდა ბიზნეს, გლობალური ეკონომიკა შემცირდა და შესაბამისად საქართველოს არის ამის ნაწილი. განსაკუთრებით ისეთი ქვეყანა, როგორიც არის საქართველო, სადაც ტურისტულ ინდუსტრიას, რესტორნებს, სასტუმროებს, ტუროპერატორებს, გიდებს ძალიან დიდი ღირებულება შექონდა საერთო ეკონომიკურ განვითარებაში და სწორედ ეს დარგი გახდა დარტყმის პირველი ობიექტი. რა თქმა უნდა, ბევრ
ბიზნეს რესტორატორს ალაპარაკებს რეალური პრობლემები. Რეალური პრობლემები, მაგრამ როგორც არ უნდა იყოს საფუძველი, როგორც არ უნდა იყოს ეს სამწუხარო რეალობა, კანონ დარღვევას არაფერი არ ამართლებს, იმიტომ რომ ინფორმით და უმორჩილებლობა ნიშნავს იმას, რომ ბიზნესი კანონმდებლობით არის შეზღუდული და თვითნებურად იწყებს მუშაობას. Რა თქმა უნდა, ეს ამას გამართლება არ აქვს. მე ვფიქრობ მაინც, იმიტომ რომ ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს ერთმანეთთან, ბიზნესი ხედავს იმას, რომ ჩვენ შეძლების დაგვარად ვაბალანსებთ ჯანმრთელობის დაცვის მიმართულებით არსებულ რისკებს და ეკონომიკის დაზიანების არ დაზიანების მიმართულებით არსებულ რისკებს და აქედან გამომდინარე ვიღებთ გადაწყვეტილებას. აი ეს 15 თებერვალიც, რომ ჩვენ შევძელით, რომ დავაანონსეთ და ღია სივრცეები უკვე ამოქმედება მთელი საქართველოს მასშტაბით და არა მხოლოდ აჭარაში, სადაც უკვე პირველიდან ამოქმედათ. ესეც არის, აი ეს დადებითი ტენდენცია. ამას შემდგომში მოყვება დახურული სივრცეების გახსნა, თუ კი დავინახეთ, რომ ყველაფერი სწორად მიდის და რესტორნებიც თავის წილ პასუხისგებლობას იღებენ თავის თავზე. ჩვენ ვაგრძელებთ მათთან კომუნიკაციას. მე ამ კვირაში მაქვს იგივე სასტუმრო ინდუსტრიასთან შეხვედრა, იმიტომ რომ იქაც, როდესაც ჩვენ გავხსენით საერთაშორისო ფრენები და პირველი ტურისტული ჯგუფები უკვე დაიწყებს შემოსვლას, დამატებითი უსაფრთხოების ზომები უნდა მივიღოთ და ამაზეც ვისაუბროთ. სწორედ ტურიზმზე მინდა. Მე დარწმუნებული ვარ, რომ დადებითი კომუნიკაცია შენარჩუნდება რესტორნებთანაც და არ იქნება საუბარი რაღაცა დაუშვეთ აი ესეთი ულტიმატუმების ზენით. ეს არასოდეს არ ამართლებს. გავდანათე, მოდი ტურიზმთან დაკავშირებით განვაგრძოთ საუბარი. ეს სფეროა, რომ თქვენც ახსენეთ და პანდემიამ ყველაზე მძიმე დარტყმა მიაყენა. გასულ კვირასაც ჰქონდათ შეხვედრა ამ სფეროს წარმომადგენლებთან. როგორია ეს ეგრეთ წოდებული გაჯანსაღების გეგმა, რომელსაც ეტაპობრივად მიხვებით იმისთვის, რომ საქართველოს ზაფხულში მაინც შეძლოს ტურისტებს უმასპინძლოს უსაფრთხო ქვეყნის სტატუსით? იახ, გამომდინარე იქიდან, რომ პანდემიამ დიდი დაღი დაასვა გლობალურ ტურიზმს და საქართველოს ტურიზმს, ეს საჭიროება დადგა იმისა, რომ ჩვენ მომავალი ხუთწლიანი ტურიზმის განვითარების სტრატეგია ხელახლა გავიაზროთ. რა თქმა უნდა, 2021 წელიც თავისთავად მნიშვნელოვანი არის ამ სტრატეგიის ნაწილი, მაგრამ უახლოესი წლები ჩვენ განახებული ხლებული პრიორიტეტები გჭირდება და ახალი მიდგომები, იმიტომ რომ საუბარი არის ახლა იმაზე, რომ აღვადგინოთ არსებული დონე, რაც ჩვენ ქონდა და დადებითი დინამიკა გავაძლიეროთ. შევიმუშავეთ ჩვენ ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად ახალი მარკეტინგული სტრატეგია ტურიზმის განვითარების პანდემიის გათვალისწინებით და ამ სტრატეგიას ეს ჯერჯერობით არის პროექტი. ჩვენ ვაცნობთ და ხვეწავთ ერთობლივად ტურისტული ბიზნესის სხვადასხვა სეგმენტთან. მართლაც ძანებს, წინა კვირაში ჰქონდა ჩვენ ორი შეხვედრა, ერთი იყო ტურ ოპერატორებთან, მისთანაც ასევე სტრატეგია გავაცანით და ვიმუშავეთ და ვიმსჯელეთ და გარკვეულ შენიშნებს ვითვალისწინებთ. შემდეგ ტურისტული ასოციაციების, ტურისტული ინდუსტრიის ალიანსთან, სადაც თუ არ ვწდები 27-მდე ასოციაცია და 2200-ზე მეტი ცალკეული სუბიექტია გაერთიანებული. დაგეგმილი გვაქვს ამ კვირაში შეხვედრა სასტუმროებთან, სადაც ასევე ვიმსჯელებთ ჩვენ ორ საკითხზე. ერთი არის აი ეს ახალი სტრატეგია და მათი მოსაზრება გვინდა მოვისმინოთ და მეორე დამატებითი რეგულაციები, რაც შეიძლება ჩვენ შევიმუშაოთ სასტუმროებთან მიმართებაში და ჯადაც სამინისტროს მონაწილეობაც იქნება ამ შეხვედრაში იმისთვის, რომ უსაფრთხო მასპინძლის იმიჯი გავამყაროთ. ამ შეხვედრებს გავაგზავნებ. თავი ამოცანა ამ ახალი სტრატეგიის არის უსაფრთხო მასპინძლის იმიჯი. ვუმასპინძლოთ პირველ ჯგუფებს, მათ შორის ვაქცინირებული ტურისტის ჯგუფებს, ვინც აქტიურად უბრუნდება ახლა ვიზიტებს და ტურისტულ აქტივობას. ასევე PCR ტესტებით შემოსულ, ნეგატიური PCR ტესტებით შემოსულ ჯგუფებს და სტუმრებს. როგორ ვანაწილებთ ერთმანეთში პასუხისგებლობებს, როგორი არის ჩვენი ახალი მიზნობრივი ქვეყნები და როგორ მუშაობთ უფრო ხარჯველ უნარიან ტურისტზე და ტურიზმზე, იმიტომ რომ უსაფრთხო ტურიზმი თავისთავად გულისხმობს უფრო მაღალ ხარჯველ უნარიან ტურისტს, იმიტომ რომ ეს უსაფრთხოება, რა თქმა უნდა, გარკვეულ ხარჯებთან არის და ალბათ ჩვენს ქვეყანაში დაგეგმილი ვაქცინაციაც მთავარი კომპონენტი უნდა იყოს ამ იმიჯისთვის. რა საკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია ვაქცინაცია და არა მარტო ვაქცინაცია, ძალიან მნიშვნელოვანია უსაფრთხოების პროტოკოლები, რასაც ჩვენ ყველა ინდუსტრიაში გეგმავთ და ვნერგავთ, იმიტომ რომ ტურისტი, როდესაც შემოდის, უნდა იცოდეს, რომ ნებისმიერ ადგილას, წავა ის რესტორანში, გაჩერდება სასტუმროში, მივა მუზეუმში, თუ წავა დაუშვა სავაჭრო ობიექტზე, ყველგან მას გატესტილი პერსონალი დახვდება, ესე იგი პირბადის ხმარების წესი იქნება დაცული, არა მარტო მის მიერ, არამედ სხვა
მოხარებლების მხრიდან და ყველა აუცილებელი პირობა იქნება შესრულებული. როდესაც ქვეყანა და ბიზნესი სხვადასხვა სექტორი მისდევს ამას, ტურისტის უფრო თამამად შემოვა. კაბდონათია, კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, რომელიც არ შეეხება პანდემიას და შეზღუდვების შემსუბუქებას. თქვენ 2-2 დღის წინ იმყოფებოდით. არსებობს ესეთი რამ, რაც არ შეეხება პანდემიას დღეს საქართველოს. ყველაფერი, რომელიც მნიშვნელოვანია, ენგურზე იმყოფებოდით თქვენ 2-2 დღის წინ, სადაც საადერივაციო გვირაბში მიმდინარე სამუშაოების გამო ხუთივე აგრეგატია გაჩერებული და ამავდროულად დამატებითი ჰესების მშენებლობის საკითხზეც არ წყდება ხოლმე პერიოდული პროტესტი, მაგალითად ნამახვანის ჰესის წინააღმდეგ გამართული აქცია. როგორია ხელისუფლების პოლიტიკა მიმართულებით, რომ ერთი მხრივ ელექტროენერგიის ბაზარი არ დაზარალდეს და მეორე მხრივ ჰესების მოწინააღმდეგეებიც დაარწმუნოთ ამ ნაბიჯის მიზანშეწონილობაში? ხელისუფლების პოლიტიკა ამ სექტორში ისევე როგორც მთლიანად ეკონომიკაში არის, პირველ რიგში აქცენტი საკუთარი რესურსის გამოყენებაზე და ადგილობრივი წარმოების განვითარებაზე. ისევე როგორც სოფლის მეურნეობაში, ისევე როგორც გადამამუშავებელ მრეწველობაში, სხვა სფეროებში ჩვენ პირველ რიგში გვინდა რომ ადგილობრივი მეწარმე განვითარდეს, გავხდეთ უფრო ექსპორტიორები ვიდრე იმპორტიორები, იგივე შეეხება ენერგეტიკას. ჩვენ სამწუხაროდ არ ვართ ნავთობით და გაზით დიდარი ქვეყანა, მაგრამ სიმდიდრე რაც ჩვენ ნაბოძები გვაქვს, ეს არის წყალი. წყლის რესურსის გამოყენებით საქართველო ხდება უფრო მეტად ენერგეტიკულად დამოუკიდებელი, თუნდაც რეგიონზე, თუნდაც სამეზობლოზე და იმპორტირებული ელექტროენერგიაზეც ასევე. ანუ როდესაც ჩავთვლით საჭიროდ, მაშინ შემოვიტანთ იმპორტს და არა იმიტომ, რომ სხვა გამოსავალი არ გვექნება. ამიტომაც ახლა თქვენ მართალს ძანებთ ერთი, რომ ენგურგესი ეს არის ჩვენი ეროვნული სიმდიდრე, უდიდესი სადგური, რომელიც გვაწვდის ჩვენ ძალიან დიდ წილს მწვანე ელექტროენერგიას, მაგრამ აშენებულია უკვე ერთ ნახევარი საუკუნის წინ, ანუ გასული საუკუნის 70-იან წლებში და სჭირდება რა თქმა უნდა პერიოდულად საკმაოდ მასშტაბური კაპიტალური რემონტი და ეს მე ჩემი თვალით ვიხილე, როდესაც გვირაბში ჩავედი და ეს ნაპრალები ვნახე, რომლის ასე ვთქვათ ახლა ამოვსებას და შეკეთებას ვაკეთებთ ძალიან კარგი ხარისხით, სხვათაშორის ქართული კომპანიები მუშაობენ ამ რემონტზე, ეს მნიშვნელოვანია. პარალელურად, რა თქმა უნდა, ეს ერთი სადგური, როგორც არ უნდა ვარემონტოთ, აღარ არის საკმარისი და ყველაფერს აქვს თავისი დრო და ვადა. აქედან გამომდინარე, ახალი ჰიდროსადგურები უნდა აშენდეს, სხვილი სადგურებიც უნდა აშენდეს, მცირე სადგურებიც უნდა აშენდეს. მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, ძალიან სერიოზულ კლებებზე დაყნობით, მაგრამ ეს არის გზა, რომ ჩვენ გავამყაროთ ჩვენი ენერგეტიკული დამოუკიდებლობა. ეს არის გზა, რომ ჩვენს მიერ, ჩვენი საზოგადოების მიერ გადახდილი საფასური ელექტროენერგიაში დარჩეს ქვეყანაში და აქაურ ბიზნეს მოხმარდეს. გნებავთ, უცხოური ინვესტიციით იყოს შექმნილი ბიზნესი, მაგრამ ეს ჩვენთან არსებული ბიზნესია და ჩვენ მოსახლეობას ასაქმევს, მაგალითად ნამახვანესი ასაქმევს 1600-მდე ადამიანს და მომავალში 2000-მდე ადამიანს. და ჩვენ როდესაც ელექტროენერგიის საფასურს გადაუხდით, გადაუხდით საკუთარ დასაქმებულს და არა ქვეყნის გარეთ არსებულ ობიექტს და იქ დასაქმებულ ადამიანებს. და ვიფიქროთ ამაზე ყველამ ერთად და მოგონი რომ საზოგადოება უნდა იყოს სოლიდარული, რომ გავძლიერდეთ ამ ხრივ და არა დავსუსტდეთ. დიდი მადლობა, კაპიტონ ნათია, ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა იყო დღის ქრონიკის სტუმარი. საუბარს განვაგრძობთ ვიცემერთან ირაკლი ხმალაძესთან. ბატონო ირაკლი, გამარჯობა. მოგესალმებით ნათია. უკვე დაიწყო მოძრაობა მუნიციპალურმა ტრანსპორტმა, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი დღე იყო დედაქალაქისთვის. ნახეთ ისიც, რომ ჩატარდა მასშტაბური სადეზინფექციო სამუშაოები, ვიდრე ტრანსპორტი მიიღებდა მგზავრთა პირველ ნაკადს. როგორ გაგრძელდება მგზავრების და თანამშრომლების კონტროლი, რომ მათ სწორად დაიცვან რეკომენდაციები და არა მხოლოდ ატარონ პირბადე, არამედ ატარონ სწორად? ნათია, ჩვენ კარგად გვახსოვს დეკემბრამდე ჯერ კიდევ საკმაოდ უკვე მნიშვნელოვნად წამოვიდა COVID შემთხვევები და თუ როგორ ხდებოდა მუნიციპალური ტრანსპორტის მართვა. ძირითადად ეს ხდებოდა მეტროს შესასვლელებში, რომ პირბადის გარეშე არ ხდებოდა მგზავრის დაშვება. საჭიროების შემთხვევაში ჩვენ თვითონ უზრუნველყოფდით პირბადით მგზავრებს. ავტობუსების შემთხვევაში ხშირად გვიწევდა იძულებითი ღონისძიებების გატარება, რაც არის ის, რომ არ იძრებოდა ავტობუსი იმ შემთხვევაში, თუ მგზავრი პირბადის გარეშე ავიდოდა ავტობუსში, ან ასული მგზავრი პირბადეს მოიხსნიდა. ქონია რამდენჯერმე კონფლიქტური სიტუაციებიც სამწუხაროდ და გვიწევდა ხოლმე საპატრულო პოლიციის გამოძახება. რაც შეეხება მიკროავტობუსების შემთხვევას, მიკროავტობუსების შემთხვევაში მძღოლი, რომელიც დაუშვებდა მგზავრს პირბადის გარეშე, მას ორი დღით საქმიანობის უფლება ერთმეოდა კომპანიის მხრიდან. ეს იყო ის მყისიერი და ასე ვთქვათ ფორსმაჟორული ვითარებაში მიღებული
გადაწყვეტილებები და ის მექანიზმები, რომელიც ჩვენ შევიმუშავეთ და ახდენდა გარკვეულწილად პრევენციას ამ რეგულაციების დარღვევებთან მიმართებით. Რა საკვირველია, დღეიდან ჩვენ ისევ ისეთივე შემართებით და სტანდარტებით შეუდექით საქმიანობას ტრანსპორტის მიმართულებით და ვახორციელებთ კონტროლს? Მე იმედი მაქვს, რომ დღესაც იყო ასეთი კონფლიქტური სიტუაციები. დღეს ბოლოს როგორ რა შეგვიძლია ვთქვა, პირველი მონაცემები თუ გაქვთ მერიას, როგორ მოქმედებს? დღის ბოლოს მომდის ხოლმე ყოველდღიურად ანგარიში. დღის ბოლოს მომდის ხოლმე ანგარიში დარღვევების რაოდენობასთან დაკავშირებით და როგორც კი მეცოდინება შემიძლია გაგიზიაროთ სამწუხაროდ ჯერ არ მაქვს ეს ინფორმაცია. Მე იმედს ვიტოვებ, რომ მოქალაქეები კიდევ უფრო მეტი გაგებით ეკიდებიან პირბადისტარების აუცილებლობას და მეტად ურთხილდებიან თავიანთ და ერთმანეთის ჯანმრთელობას და ჩვენს ნაკლებად მოგვიწევს იძულებითი ღონისძიებების გატარება. ყოველ შემთხვევაში, რა ტენდენცია წამოვა საზოგადოებრივ ტრანსპორტში, ასე ვთქვათ, წესების დაცვასთან დაკავშირებით, უკვე ჩვენ დღეს აღამოდან გვეცოდინება და იმის შესაბამისად უკვე ჩვენს დაგვეგმოთ ბასლეინების აკრძალვას, რაც დაშვებული იყო საზოგადოებრივი ტრანსპორტი, როცა იყო შეზღუდული, თქვენ დაგავალათ პირადად მერმა ამის კონტროლი, რომ არ იყოს ასეთი თვითნებური დარღვევა. და დღეს შეგიძლიათ თქვათ, რამდენად იცავენ დღეს მოქალაქეები ამ აკრძალვას? დარღვევა არ ეხებოდა მხოლოდ ავტობუსის ზოლში მოძრაობას. ავტობუსის ზოლში მოძრაობის საკითხი უკვე დარეგულირებულია, იმიტომ რომ ჩვენ ამისთავობაზე განცხადებებიც გავაკეთეთ და უკვე ავტობუსის ზოლში ავტობუსი გადაადგილდება და მიკროავტობუსი და იქ კერძო სატრანსპორტო საშუალებას უკვე აღარ აქვს უფლება მოძრაობის. იმ შემთხვევაში თუ ის გადავა, ავტომატურად გამოიწერება ჯარიმა. ქალაქის მერის დავალება ჩემს მიმართ ეხებოდა ზოგადად პარკირებასთან დაკავშირებით არსებულ პრობლემებს, რომ თვითნებული პარკირება მიდიოდა სქვეითის სავალნაწილებზე, ვინაიდან გარკვეულწილად შემსუბუქებული იყო, ასე ვთქვათ, დაჯარიმების პროცესი სატრანსპორტო საშუალებების მფლობელების მიმართ და რა თქმა უნდა, ეს პრობლემაც მოგვარებული არის. ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში საკმაოდ აქტიურად ვამუშავეთ თბილისის სატრანსპორტო კომპანია, დარღვევების პრევენციაც მოახდინეთ, დარღვევებზე ადმინისტრაციული სახელების დაკისრებაც და დღითი დღე, რა თქმა უნდა, უმჯობესდება მდგომარეობა და საჭიროების მიხედვით ჩვენს გავაგრძელებთ კონტროლს პარკირებასთან დაკავშირებულ. ბატონო ირაკლი, პარკირების გარდა არანაკლებ პრობლემური თემაა საცობები, რაც მაშინაც ჩანდა, როცა მუნიციპალური ტრანსპორტი იყო აკრძალული და მუნიციპალური ტრანსპორტის ამოქმედების შემდეგაც უფრო თვალსაჩინო გახდა. რამდენადაც ცნობილია, საგზაო ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის 61 მილიონამდე, ტრანსპორტის განვითარებისთვის კი 10 მილიონ ლარზე მეტია დედაქალაქის ბიუჯეტში. რა კონკრეტული გეგმები აქვს მერიას უშუალოდ საცობების აღმოსაფხვრელად და რამდენად რეალურია, რომ შედეგი ამ განტვირთვისა მივიღოთ უახლოეს მომავალში? ერთადერთი ამ საკითხის გადაწყვეტა არის სწორი სატრანსპორტო პოლიტიკის გატარება, რომელიც ჩვენ თვითონვე შევიმუშავეთ 3 წლისი, როგორც კი მერიაში მოვედით, დავიწყეთ ამ თემაზე მუშაობა. ჩვენ არავის ეჭვი არ გვეპარება, რომ ეს შედეგს მოგცემს, იმიტომ რომ ეს არ არის ის, უბრალოდ ეს არის ის პოლიტიკა და ის მოდელი, რომელიც ყველა განვითარებულმა ქალაქმა შეიმუშავა და გაატარა და ყველა შემთხვევაში ეს აღმოჩნდეს შედეგიანი. მოკლედ და ორი სიტყვით რომ ვთქვათ, ეს არის საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ორიენტირებული სატრანსპორტო პოლიტიკა, რაც იმას ნიშნავს, რომ მეტად ვისარგებლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ნაკლებად კერძო სატრანსპორტო საშუალებები. თქვენ ახლა წეღან რასაც საუბრობდით, ჩვენ საზოგადოებრივად საზოგადოებრივი ტრანსპორტი გავაჩერეთ, ქალაქში მივიღეთ კიდევ უფრო მეტი ნაკადები კერძო სატრანსპორტო საშუალებების, რომელიც მეტყველებს მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ მოსახლეობა, ვისაც შეეძლო კერძო სატრანსპორტო საშუალებების სარგებლობა, ისინიც კი მოიხმარდნენ საზოგადოებრივ ტრანსპორტს და მას შემდეგ, რაც გაჩერდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ციფრებში შემიძლია გითხრა, დაახლოებით 20%-ით გაიზარდა კერძო მანქანების მოძრაობა ქალაქში. ეს, რა თქმა უნდა, იყო იმ შედეგი, რომ გაჩერდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი. დღეს პირველი დღე გვაქვს, რაც ამუშავდა ავტობუსები, მეტრო და მიკროავტობუსები. შესაბამისად, დღევანდელი დღით, რა თქმა უნდა, არ უნდა ვიმსჯელოთ. ასევე გასათვალისწინებელია ის გარემოებაც, რომ ადამიანები მეტად უფრო ფრთხილობენ და მეტად უფრო უფრთხილდებიან თავიანთ და სხვის ჯანმრთელობას და უსაფრთხოებას და შეიძლება ესეც არის მიზეზი, რომ გარკვეულწილად ისინი მაინც ამჯობინებენ თავიანთი სატრანსპორტო საშუალებებით გადაადგილებას. ყოველ შემთხვევაში, დღევანდელი სცენარი არ არის ის სურათი, უშუალოდ დღევანდელი დღე მაქვედელობაში, რომელთაც ჩვენ უნდა განსაზღვროთ, რა სად ვდგავართ პრობლემის თვალსაზრისით ან პროგრესის თვალსაზრისით. სწორი პოლიტიკა ჩვენ შემუშავებული აქვს და რა თქმა უნდა იმ პოლიტიკას მიყვებით. რაც შეეხება უშუალოდ იმ თანხებს, ეს ხმარდება, რა თქმა უნდა, სატრანსპორტო პოლიტიკის განხორციელებას, კერძოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოწესრიგებას, როგორც ინფრასტრუქტურის განვითარების კუთხით, ასევე ახალი სატრანსპორტო სქემის დანერგვას და ინტეგრირებული სისტემის შემოღებას, ასთან დაკავშირებითაც ცოტა უფრო მოგვიანებით გაკეთდება შესაბამისი განცხადებები. კიდევ ერთი საკითხი მინდა ვისაუბროთ იმაზეც, მორი ხუჩაბათიდან, უბრალოდ 15 თებერვლიდან დაანონსებულ შემსუბუქებაზე, რაზეც ისაუბრა კიდეც ეკონომიკის მინისტრმა გადაცემის პირველ ნაწილში, ეს ეხება კვების ობიექტ
ექსპერტებს. მერიას რამდენად ცნობილი აქვს გარკვეული შეთავაზება მათთვის, რომ დაეხმარონ ღია სივრცის მოწყობაში რესტორნებს და კვების ობიექტებს. გასული კვირის მონაცემებით ასეთი მეიჯარეების რაოდენობა იყო 200-მდე. რამდენად მაღალია მომართვინიანობა და რამდენად შეუწყობს ეს თქვენი დახმარება ხელს სარესტორნო ობიექტებს, რომ პანდემიით მიღებული ზიანი შეიმსუბუქონ მაინც? Დაახლოებით 30%, 40% შეიძლება ითქვას კვების ობიექტების არიან ისეთი ტიპის ობიექტები, რომლებიც დახურულთან ერთად ღია სივრცესაც მოიხმარენ. დიდი ნაწილი ამ ღია სივრცის ეკუთვნის მუნიციპალიტეტს, იმიტომ რომ ძირითადად სკვერებში, ქვეითის სავალ ადგილზე, მოედნებზე და ესეთ ღია სივრცეებში ხდება მოწყობა. სადაც ამის შესაძლებლობა არის და ქვეითის სავალი ნაწილი რჩება, მუნიციპალიტეტი მუდმივად მუშაობს ამ საკითხზე, რომ მივცეთ კვების ობიექტებს უკეთესი ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების საშუალება. რაც შეეხება უშუალოდ პანდემიის პერიოდს და აი ამ საშეღავათო პერიოდს, ჩვენი განცხადება ეხებოდა იმას, რომ კვების ობიექტებს, სადაც მათ მიმდებარე და მათ გვერდით არის მუნიციპალური სივრცე, რომელიც შეიძლება მათი საქმიანობისთვის იქნეს გამოყენებული, მოგმართავენ და უმოკლეს დროში ისინი მიიღებენ შეღავათიან ფასად, უბრალოდ სიმბოლურ ფასად, იმისთვის, რომ მათ ეკონომიკურ საქმიანობას გარკვეული დახმარება აღმოუჩინოს მუნიციპალიტეტმა. მომართვიანობა, რა თქმა უნდა, არის რიცხვების დასახელება, მე გამიჭირდება. სადაც ამის შესაძლებლობა არსებობს და არ დავარღვევთ, ასე ვთქვათ, ქვეითის მოძრაობის სტანდარტს და მინიმალურ სივრცეებს, იმისთვის, რომ ადამიანმა გადაადგილება შეძლოს, ყველგან დაუშვებთ ჩვენ ასეთი ტიპის ეკონომიკურ საქმიანობას და ეს დაშვება იქნება სიმბოლურ ფასად, იმისთვის, რომ მაქსიმალური ხელშეწყობა მოვახდინოთ მეწარმეებისთვის. განსაკუთრებით იმ პერიოდში, როდესაც ასე თუ ისე მაინც ეკონომიკური შეზღუდვები მუშაობს და მათთვის ასეთი კრიტიკულად მნიშვნელოვანია ჩვენი ხარჯები. ბატონო ირაკლი, ერთი თემაც და უნდა დავასრულოთ. დედაქალაქისთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია რეკრეაციული ზონები და მათი რეაბილიტაცია. რამდენიც ვიცით, დაანონსებულია ვაკის პარკის რეაბილიტაცია, რაც და სასტუმრო ბუდაპეშტის საკითხი. პარკის დაანონსებული რეაბილიტაცია სასტუმროს მეპატრონემ პროტესტა და აცხადებს ის, რომ მერია მათთან კომუნიკაციას არიდებს თავს. რა ბედი ეწევა ამ თემას, რომელიც რამდენიმე წელია გრძელდება და რამდენად კატეგორიულია მერია თავის გადაწყვეტილებაში, რომ ამ ტერიტორიაზე სასტუმრო არ აშენდება? ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი არის და პირველ რიგში მე მაინც მინდა მაყურებელმა მიიღოს ინფორმაცია იმის თაობაზე, საიდან დაიწყო ეს პრობლემა. 2013 წელს იმდროინდელმა ქალაქის მენეჯმენტმა და იმდროინდელმა მერმა გასცა სპეციალური ნებართვა სასტუმროს განთავსებაზე და სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ვდგავართ პრობლემის წინაშე. პირველ რიგში, რასაც არ დაგიდასტურებთ, არის ის, რომ კომუნიკაციის პრობლემა არსებობს და ჩვენს და კომპანიას შორის ვერ დავთვლი რამდენი შეხვედრა იქნა ჩატარებული და რამდენი საკითხი იქნა განხილული. რისი პრობლემას ჩვენ არ აგვაქვს, ნამდვილად არის ეს კომუნიკაცია, მაგრამ ის, რომ 2013 წელს საგამონაკლისოდ მიცემული სასტუმროს მშენებლობის ნებართვის გამო დღეს ეს მიწის ნაკვეთი 20 მილიონ ლარად არის შეფასებული და მუნიციპალიტეტს უჭირს ამ კომპენსაციის გადახდა ფინანსურად თუ მიწის ნაკვეთის მონაცვლეობის მხრივ, ამას გიდასტურებ და ფაქტიც არის ისიც, რომ კომპანიასთან დღემდე ვერ არის შეთანხმება მიღწეული. მაგრამ ყველაფრის მიუხედავად, ჩვენი პოზიცია პირველ რიგში ყალიბდება იქიდან, რომ ვაკის პარკის ტერიტორიაზე ჩვენ სასტუმროს მშენებლობას არ დაუშვებს, რადაც არ უნდა დაგვიშვას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი მოვალეობა არის კერძო და საჯარო ინტერესების დაბალანსება, პირველ რიგში ჩვენ, რა თქმა უნდა, დავიცავთ საჯარო ინტერესს და ყველანაირად ვეცდებით, რომ მესაკუთრეს მოველაპარაკოთ ადგილ მონაცვლეობაზე. ჩემი პირადად პოზიცია და მოსაზრება აქამდეც ბევრჯერ მითქვამს და თუნებას დავთავ ეხლაც გავიმეორებ, არის ის, რომ კომპანია იმიტომ არ თანხდება მერიის შეთავაზებას და კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ჩვენი მხრიდან შეთავაზება გაკეთებული იყო, რომ მათ აქვთ იმის მოლოდინი, რომ ადრე თუ გვიან მაინც მოახერხებენ მშენებლობის ნებართვის მიღებას ვაკის პარკში, რომ ააშენონ სასტუმრო და ამას ჩვენ არ დაუშვებთ. გონია, რომ ამ პროცესი და ამ პოლიტიკით, რასაც ჩვენ ვატარებთ, რა დროც არ უნდა დაგჭირდეს, მაინც მოახდენთ იმ, ასე ვთქვათ, მონაცვლეობას, ამ კომპენსაციის გადახდას მონაცვლეობის სახით, რაც საჭირო იმისთვის, რომ ვაკის პარკში არ მივიღოთ 30 მეტრიანი სასტუმროს მშენებლობა. მიუხედავად იმისა, რომ ამის ნებართვა 2013 წელს გაცემული აქვს მაგდროინდელ მენეჯმენტს. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი. დღის ქრონიკის კითხვებს ვიცემერი ირაკლი ხმალაძე პასუხობდა. ასეთი იყო დღევანდელი დღის ქრონიკა. მე გემშვიდობებით მომდევნო ორშაბათამდე. ხვალკი დღის თემას დღის სტუმართან ერთად ჩემი კოლეგა რუსა შელია წარმოგიდგენთ. მომავალ შეხვედრამდე.